დღეს 9 აპრილია და პირველად ყოველს ამინ და გავიხსენო ის ადამიანები, ვინც დაიღუპნენ 1999 წლის 9 აპრილის გამთენიისას. იმ ადამიანების გმირობამ განაპირობა ის, რომ დიდი სტიმული მიცა შემდეგ ჩვენი ეროვნული მოძრაობის ახალ ტალღას და ამის დაგვირგვინება შემდეგ იყო, როგორც იცით, 1991 წლის 9 აპრილი, როცა გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ამიტომ დღეს ერთ მხრივ ტრაგიკული დღეა, როცა ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაიღუპა და მეორე მხრივ საზეიმო დღეც არის, იმიტომ რომ დღეს 9 აპრილს გამოცხადდა სწორედ საქართველოს დამოუკიდებლობა. ეხლა რაც შეეხება გუშინ საკრებულოში განვითარებულ ამბებს, მოდით ამაზე ვისაუბროთ. გუში, როგორც იცით, ქალაქის მერი ბატონი დავით ნარმანია იყო საკრებულოში და გააკეთა გასული 8 თვის ანგარიში, 8 თვის სამუშაოების შესრულებული სამუშაოების 8 თვის განმავლობაში შესრულებული სამუშაოების ანგარიში. ვისაუბრა მან გარკვეულ სირთულეებზე, რაც დახვდათ ახალ მთავრობას, რაც დახვდა საკრებულო მერიაში მისვლისას. ეს ძირითადად მან ხაზი გაუსვა ბიუჯეტში არსებულ სიტუაციას, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ ბიუჯეტი იყო არაპროპორციულად დახარჯული, კერძოდ სოციალური მიმართულებები აბსოლუტურად გახარჯული იყო, სოციალური მიმართულებებით თანხები და ამ მხრივაც იყო ძალიან დიდი სირთულეები შემდგომი პროექტების დაფინანსებასთან დაკავშირებით. ასევე ისაუბრა გარკვეული მეტნაკლებად საბოტაჟის ნიშნებზეც, რაც თავიდან შეინიშნებოდა. საბოტაჟი არ უხსენებია თვითონ ბატონ დავით ნარმანიას, მაგრამ იყო გარკვეული სირთულეები კადრებთან მიმართებაში, ბუნებრივია თავიდან და ეს მართლაც ბუნებრივია, იმიტომ რომ წაიცვლება მთლიანად მერის სტრუქტურაში ხელმძღვანელი შემდგომი მენეჯმენტი, ბუნებრივია ეს გარკვეულ სირთულეებს ბუნებრივია იწვევს. მაგრამ თუმცა მალევე ეს სიტუაცია დარეგულირდა და ჩვენი აზრით დღეს უკვე მერია გამართულად მუშაობს და მე ქალაქის მთავრობა გამართულად მუშაობს. ეხლა თქვენს შეკითხვებს ავლოდები და თუ რაიმე რა შეკითხვებიც გექნებათ, იმის მიხედვით გავაგრძელოთ შემდეგ ჩვენი საუბარი. გისმენთ. ეს ალბათ უფრო პრინციპში ჩვენ გუშინ ვიყავით ძირითადად ჩვენი ვიზიტით დაგავებული, მერის სტუმრობით საკრებულოში, მაგრამ ბუნებრივია საქმის ხორში ვარ ბატონ ჯალენძის სტუმრობით. ჩემი აზრით, თაიარა, ნორმალურად მინისტრმა მერასაც უსმინე, მე შემდგომ უსმენდი უბრალოდ საინფორმაციოებში, დამაკმაყოფილებლად გასცა პასუხები შეკითხვებს და ჩემი აზრით ერთი სიტყვით ნორმალური ვიზიტი იყო, ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა იყო, ასე რომ ისეთი ექსტრაორდინალური არაფერი არ მომხდა რა ნამდვილად. გამწვანებასთან დაკავშირებით, უშუალოდ გამწვანებასთან დაკავშირებით მან ისაუბრა. ეს პროცესი მიმდინარეობს ნამდვილად საკმაოდ ინტენსიურად, განსაკუთრებით ეხლა დენდრონოლოგიურ პარკში მიდის საკმაოდ ინტენსიური სამუშაოები და ის დაპირება, რაც ჰქონდა მერს, ეს ნამდვილად არ იყო ჰაერიდან მოტანილი. ის მართლაც დაერგვება ეს მილიონი ხე და ჩემი სტურვილია, რომ ეს მილიონი ხე არამარტო დაერგათ, არამედ ბუნებრივია გახარდეს და მართლა გამწვანდეს ქალაქში და არამარტო დენდროლოგიურ პარკში, რა ქალაქშიც მიმდინარეობს ბევრ ადგილებში ეს ახალი ნარგავების დარგვა და გახარება. ასე რომ არ მილიონი ხე ბუნებრივია იქ ყველა იქ არ დაერგვება, იქ საკმაოდ ბევრი დაერგვება, მაგრამ ქალაქში ზოგადად ყველაგან სხვა უბნებში და მათ შორის იქაც, ეს იყო წინათ არჩევნო პერიოდში ნათქვამი ის მილიონ ხეზე, როცა იყო საუბარი. კი, ამაზე ჰქონდა ბატონ მერ საუბარი და ეს ნამდვილად წარმატებით მიმდინარეობს, აქ არ არის არაფერი. კიდე სხვა რა შეკითხვა გაქვთ? რა პრობლემები აქვს თქვენ ერთად?
Problemები ბუნებრივია ძალიან ბევრია. დაწყებული სოციალური პრობლემებიდან მოსახლეობას, რაც აქვს ძალიან ბევრი ოჯახს, ის სოციალური ფონი, რაც მთლიანად ქვეყანაშია, რა თქმა უნდა, ქალაქშიც, ბუნებრივია საკმაოდ ურთულეებს ქმნის. ამიტომ იყო, რომ ჩვენი ბიუჯეტი, როცა 2015 წლის ბიუჯეტს ამტკიცებდით, სწორედ დიდი აქცენტები იყო გაკეთებული სოციალურ მიმართულებაზე. საკმაოდ დიდი თანხები იყო ამ მხრივ გათვალისწინებული, რომ ეს პრობლემები მეტნაკლებად შეუმსუბუქოთ ქალაქის მოსახლეობას. ამის გარდა ბუნებრივი არის იგივე ვთქვათ პრობლემა, საცობების პრობლემა, რაც ალბათ ყველას გვეხება. ამ მხრივაც საკმაოდ სერიოზული სირთულეებია ქალაქში და ამ პრობლემის გადასაჭრელად ცხადია, ქალაქის მერია ფიქრობს, ქალაქის მთავრობა, ისევე როგორც საგრებულოც ბუნებრივია, და არის რაღაც ღონისძიებები დაგეგმილი. თუნდაც აი გუშინ, ნუ აქ იგულისხმება რაღაც წვრილმანი ღონისძიებებიც და ასევე მასშტაბური რაღაც ინფრასტრუქტურული ღონისძიებებიც. კერძოდ ვთქვათ, გუშინ თითქოს მარტივი ელემენტარული რაღაც, მაგრამ იყო ნახსენები ვთქვათ მერის მიერ ასეთი პრობლემა, რომ ქალაქში თუნდაც ის აი ლუქები რო არის ჭებზე ზევიდან და ნუ მოუწესრიგებელი, ჩავარდნილი ან პირიქით ზევით, რაც აფერხებს რეალურად მოძრაობას, ძალიან ხშირ შემთხვევაში ძალიან აფერხებს, და ამის თქვათ მოწესრიგება, აი ეს თქვათ ერთი კონკრეტული საქმე, რაც უნდა გაკეთდეს. ასევე ბუნებრივია, უნდა გაგრძელდეს ეს შუქნიშნების მოწესრიგება, გზების მოწესრიგება, იგივე ის ტრანსპორტის პრობლემაც არის ბუნებრივია. კი, იცით თქვენ ალბათ, რომ შეიცვალა სატრანსპორტო სამსახურის ხელმძღვანელობა ქალაქის, დაინიშნა საკმაოდ ენერგიული ახალგაზრდა კაცი ამ სამსახურის უფროსად, და ჩემი ფიქრით ეს ადამიანი ნამდვილად გაართმევს თავს, იმიტომ რომ მქონდა ამ ადამიანთან ადრე შეხება, ის ნამდვილად ძალიან კომპეტენტური ადამიანია და შესაბამისად. ბატონო, ბიუჯეტში ამ მხრივ თანხები არის გამოყოფილი და მე იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში ქალაქში გაჩნდება ახალი საზოგადოებრივი ტრანსპორტი. Ну, იგივე მარტივად რო ვთქვათ, ჩემი საზრით მალე გაჩნდება, გამოჩნდება უკვე ქალაქში ახალი ავტობუსები და ну ეს მართლაც საშური საქმეა, იმიტომ რომ ის პარკი, რაც არის ქალაქში, ნამდვილად ვერ უძლებს კრიტიკას და ეს ძალიან მწვავე პრობლემა ბუნებრივია, და ეს პირველ რიგში აი ერთ-ერთი პირველი ამოცანა, რაც უნდა გადაწყდეს ალბათ. აი ამ ყვით თავიდან ალბათ მაინც მოგვიწევს ბუნებრივია პარალელურად ყვითელი ავტობუსების გამოყენებაც, მაგრამ ნუ ნელ-ნელა უნდა აუცილებლად ჩავანაცვლოთ, იმიტომ რომ ნუ უკვე საექსპლუატაციო ვადა ყვითელი ავტობუსებისა უკვე იწურება ბუნებრივია, და ხშირ შემთხვევაში უკვე ამოწურულიცა და აი ის საყვედურები, რაც გვესმის ვთქვათ ქალაქის მოსახლეობისგან, ეს ნამდვილად მისაღებია და მართალია მოსახლეობა, როცა იმ დისკომფორტზე საუბრობს, რასაც ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ქმნის. მაგრამ ნუ ეს პრობლემა ნამდვილად გამოსწორდება, ნელ-ნელა დაიწყება გამოსწორება. ახლა ვერ გეტყვით მე, რომ ეს წლევანდელი ბიუჯეტით და 2015 წელში მთლიანად გამოსწორდება, მაგრამ ნელ-ნელა დაიწყება და მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მომავალში უკვე საკმაოდ სერიოზულად შეიცვლება სატრანსპორტო პარკი. მერის მოხსენების შემდეგ, როგორც ვთქვით, ყველა ფრაქციის წარმომადგენელმა გააკეთა თავიანთი განცხადებები, შეაფასეს მერის მოხსენება, და მათ შორის ჩვენმა ფრაქციამაც, ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წარმომადგენლებმაც გააკეთეთ. კერძოდ ქალბატონმა გულიგოზი უმბაძემ ისაუბრა გარკვეულ პრობლემებზე და ვისაუბრე ასევე მეც. ქალბატონმა გულიგომ ძირითადად ხაზი გაუსვა იმას, ნუ მის სამაჟორიტარო ოლქში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა და შემდეგ განაზოგადა ეს მთელ ქალაქზე. იგივე ვთქვათ, ამ
ტრანსპორტის თან დაკავშირებულ სიტუაციაზე, ინფრასტრუქტურულ ობიექტებზე, იგივე ბაღებში არსებულ სიტუაციებზე, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში, სპორტულ ობიექტებზე არსებულ სიტუაციებში და პრინციპში ჩვენ მივიღეთ მერისგან დაპირებები, რომ ყველა მიმართულებით გარკვეული სამუშაოები ჩატარდება და გაუმჯობესდება სიტუაცია. რაც შეეხება კიდევ სხვა საკითხებს, რასაც ჩვენი ფრაქცია ძირითადად შეეხო, იყო ის, რომ ზოგადი შეფასება ჩვენი იყო ჩვენი ფრაქციის, რომ შარშან შემოდგომასთან შედარებით ნამდვილად მერიის სამსახურები უკეთესად მუშაობენ. როგორც გითხარით, ეს ბუნებრივი იყო იმ წინააღმდეგობებით დაძლევის შემდეგ, რაც ახალი მთავრობის მისვლის შემდეგ მოხდა, იყო მთავრობაში, ქალაქის მთავრობაში. ეხლა გაცილებით უკეთესი სიტუაცია და ეს ჩანს კიდეც, იმიტომ რომ ბოლო სამი თვის გან ამ წლის განმავლობაში პირველ კვარტალში გაცილებით უკეთესად იმუშავა ნამდვილად სამსახურებმა. ბუნებრივია, ჩვენი სურვილია უკეთესად, კიდევ უფრო უკეთესად იმუშავონ და ამიტომ ჩვენ ფიქრობთ აქტიურ თანამშრომლობას, გეგმავთ აქტიურ თანამშრომლობას მერის სამსახურებთან, ქალაქის მთავრობასთან და იმედი გვაქვს, რომ ნამდვილად ის კორექტირებული ბიუჯეტი, რაც ცოტა ხნის წინ დავაკორექტირეთ ჩვენ, დაახლოებით ერთი კვირის წინ, წარმატებით იქნება შესრულებული.